მოგესალმებით ჩემო ადგილო მაყურებლებო, ჩემი სახელია საბა გეიმერი და დღეს მე გადავიღებ თუ როგორ შემქნათ ჩვენი სასურველი სკინი მაინკრაფტისთვის და როგორ გავაკეთოთ ბედვარსები და რაღაცეების სურათები. პირველ რიგში ხსნით ჩვენ შევდივართ რომელიმე ფაილში რა Google-ში ან ოპერაში, მე წერთ Nova Skin. რო ჩავწერთ ამას, ვაძლევთ Nova Skin Minecraft Skin Editions. აი პირველს. რომ მივცემთ ამას აქ რაღაცა ბოდიშით. აი აქ გვერდზე არის განკუთვნილი სკინები. აქ თუ არ გინდათ რომ ეს სკინები თუ არ მოგეწონათ, თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ რომელიმე სკინი, თქვათ აი ამას ავირჩიოთ და არ მოგწონთ სახე არ აქვს და რაღაცები. შეგიძლიათ რომ აიღოთ ეს და თქვათ აცლა ეხლა რურჯი მაიკა და შენ არ გინდა რომ ეცვეს რურჯი. მე მინდა მაგალითად ეცვეს მწვანე. არ გვინდა და აი ამას ასე ვაკეთებ. კარგით, ეს ასე იყოს და თვალები ასე გავუკეთოთ. ან კიდე შეგიძლიათ ვაფშე ასე გადაგებოთ სულ ბოლომდე და რავი რა, ესეც კაი სკინია, მინდა გითხრათ. კიდე თუ არ გინდათ რომ ფეხსაცმელები ეცვეთ თეთრი მაგალითად. ავურჩევთ ლურჯს, ან მაგალითად შავი. და აი შეგებოთ შავად ამ ფეხსაცმელს. ეწამით. აი ასე. მაგრამ აქ სამი დეთ ჩანს ყველაფერი და ცოტა ვერ გავუგებთ, მეც ვერ გავუგებთ კარგად. ამან თავის რო შეიძლება. კარგით, ეხლა როგორ გავაკეთოთ ის? აი ზევით არის მოცემული wallpapers. რო შევალთ ამას, აი მერე ჩამოვუყვებით ქვევით და არის აქ ჩვენი ეწამი. აქ არის ჩვენი მოცემული სკინი. აი თქვათ, აი აქ არის აი აქ არის მოცემულები და მაგალითად აი ჩამოვიდეთ Skywars. ან მაგალითად ერთამით აი ეს იყოს მაგალითად Skywars. მერე ვაჭერთ ერთამით შევიდეთ, ბოდიში ცოტა ჭედავს. აი აქ არის ასე. წერია ყველაფერი და აქ თუ გინდათ ჩაწერთ თქვენ სასურველ სკინს, მაგალითად რაღაცა, რაც თქვენ თქვენ სკინს. ჩემი არის მაგალითად აგერ დამიყენა ჩემი სკინი. მერე ჩამოვდივართ ქვევით და აქ არის Start Downloads. მივცემთ ამას და გადმოიწერს ჩვენი სკინი. კარგით მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვით.